Кавказის ყოფილი სამხედრო ოლქის შენობიდან დევნილები გამოასახლეს. შენობაში, რომელიც დევნილებმა ორი წლის წინ დაიკავეს, გამთენიისას 7:30-ზე 10-მდე ყვითელი ავტობუსით მისული პოლიციის თანამშრომლები შევიდნენ და დევნილებს შენობის დაცლა მოსთხოვეს. დევნილებმა გამოსახლების შესახებ მხოლოდ ერთი დღით ადრე შეიტყვეს. მათთან ერთად კონსერვატიული პარტიისა და ხალხის პარტიის წევრებიც იმყოფებოდნენ. საცხოვრებელი ფართის გარეშე დარჩენილმა იძულებით გადაადგილებულმა პირებმა ავეჯი და საყოფაცხოვრებო ნივთები ეგრეთ წოდებული ზაკოს შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე განათავსეს. Абхазетидан да Кодорис хеобина девнили рандомими оджахи хамес гиацис куш гаатевс девнилебма аведжиса да сакопацхоребо ньютебис гамотана сахлидан гамтенис 7 саатидан дайцэс 10-мде квители автобуси ченобастан полициис танамшрумлеби 7-ის ნახევრისთვის მივიდნენ და დევნილებს შენობის დაცლა მოსთხოვეს. ძალიან ახლა დატოვეთ ტერიტორია, მოვა კომპეტენტური და გეტყვით უყველა. ლიბძანდით, ძალიან ახლა. ახლა არც ვიცით სად უნდა წაგვიყვა, წაგვიყვანონ. კაციშვილი არაფერს არ გვეუბნება, გვეუბნებიან. მოვლენ მუშები, თუ არ მოვლენ მუშები, მაინც თუ ვერ დაშლიო, გაგიტეხავთ, ერთხელ გატეხეს და მეორე ჯერ რაღა უნდა მაგოთ. 80 წლის ქალბატონი, რომელიც სასტრაფო დახმარება საავადმყოფოში გადაჰყავს, ცუდად გახდა. ის მთელი დღის განმავლობაში შენობიდან გამოსახლებას ელოდებოდა. შენობიდან გასახლების შესახებ დევნილებს მხოლოდ გუშინ შეატყობინეს და შენობის დაცლისთვის მომზადება ურჩიეს. ალტერნატიულ ფარტს სახელმწიფო დევნილებს საქართველოს სხვადასხვა სოფელში სთავაზობს. ვერ მომნახე ფარტი, სად წავიდე. თვითონ მეუბნები ფარტი არ აგვაქვს, გეუბნებიან და აი არ ვიცი რა ვქნა ჯერჯერობით. ბავშვიანად იქ წასვლათ ან რომელიც ქალაქთან არის 30 კილომეტრით დაშორებით, არც არსებო წყარო, საერთოდ არაფერი, არც წყალი, არც შუქი, აი ესეთ ადგილებში მე მგონია ხალხს რო გაყრიან, ეს ნიშნავს, რომ სასიკვდილოდ გაწირო ხალხი. დევნილები პოლიციელთა შენობასთან გამოჩენას და გასახლების პროცესის დაწყებას გუშინდელი საღამოდან ელოდებოდნენ. დევნილებთან ერთად შენობის ეზოში წუხანდელი ღამე კონსერვატიული პარტიისა და ხალხის პარტიის წევრებმა გაატენეს. წუხელღამევე ეგრეთ წოდებულ ზაკოს შენობაში შესახლებული დევნილების ბედის გადასაწყვეტად ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა და განსახლების სამინისტრომ საგანგებო კრება მოიწვია. თათბირზე დასწრებასა და პარლამენტის წევრმა დიმიტრი ლორთქიფანიძემ, თუმცა უშედეგოდ, დეპუტატი შენობაში არ შეუშვეს. 17 კაცი იდგა იქ ამწუთას. დევნილთა და განსახლების სამინისტროში იმის მოლოდინში მიიღებდნენ თუ არა თანხმობას კონკრეტულად ან იმაზე რა ქვია ფულის კომპენსაციაზე ან ფართით უზრუნველყოფაზე. დევნილები ხვალ საპროტესტო აქციას შეუერთდებიან, რომელიც პრეზიდენტის რეზიდენციასთან 12 საათზე ადაგეგმილი. 19 წლის ბექაკი ღურაძე გუშინ საღამო საკუთარ ბინაში სოფლიდან ჩამოსულ ბებიას გარდაცვლილი დახვდა. გავრცელებული ინფორმაციით ყურაძემ თავი ჩამოიხრჩო, მის მეგობრებს მიზეზებზე საუბარი უჭერთ. ყურაძე ბებიასა და ბაბუასთან ერთად ცხოვრობდა, მეზობლებმა ბოლოსის გუშინ დილით ნახეს. ზევნაკი მას შემდეგ დაიწყეს, რაც მთელი დღის განმავლობაში სატელეფონო ზარებს არ პასუხობდა. ამის შემდეგ მაშველებმა კარი შეამტრუეს და გარდაცვლილი აბაზანაში იპოვნეს. თვითმკვლელობის ოფიციალური მიზეზი ამ დრომდე უცნობია. მეგობრების თქმით, ბექაკი ღურაძე ფსიქიკურად ჯანმრთელი გახლდათ. გარდაცვლილის დედა საზღვარგარეთ მუშაობდა, იმყოფება შვილის თვითმკვლელობის ამბავი მას გუშინ აცნობეს. რატომ უნდა ეს ამბავი? რა ვიცი, ვიცნობ დიდი ხანია უბნელია და ძმაკაცობით დიდი ხანია და რატომ მოხდა მის ესე ჩვენს, არ ვიცით. სულ ერთად ვიყავით ხოლმე რა ვიცი, რაღაც ამ ბოლო დროსაც ხეები ერთად ვიყავით რაღაც ყველა. ბოლოს როდის? სამ დღეს წინ უბრალოდ ერთად ვიყავით. მე პრობლემა ხოა. არა, პრობლემები და რაღაც ასე თავანზე არ თამაშობ და ფული წაგებული არ ქონია არაფერი, ეგეთი რამე არა. ამორეცხო. ეს ხავარაუდოთ მაინც რას ბატონო. აუ ძე ჩვენც რო გითხრეს, ხუმრობა გვეკონა და აქ რო ჩამოვდიოდით, რავი, ჩვენ გვქონდა რომ ხუმრობდნენ, იმიტომ რომ სუ ჩვენთან ერთად სუ ხუმრობდა და უყვარდა ეგეთი ის და ეხა აი თქვენ როგორც მეგობრები, დახლობით რა შეიძლება ყოფილიყო ამის მიზეზი? ჩვენ თვითონაც არ ვიცით, ეგრეთ ჩვენს მაგაზე გუბოსთან დაკავშირებით. არა, არა. უარა შეყვარებული ყავდა, მაგრამ ეგეთი რამე არის. კი, კი. ჩვენი ბიჭი იყო უნივერსიტეტში სწავლობდა, კომაროვში სწავლობდა, რაც ერთად კურსელები ვართ. საგურამოში ჯორჯიან უოთერენ ფაუერის კუთნილ ტერიტორიაზე ხანძარი უკვე ლიკვიდირებულია. მეხანძრეთა განმარტებით ხანძრის შაფრობას ისინი რამდენიმე საათის განმავლობაში ცდილობდნენ. დამწვარია დაახლოებით 3-4 ჰექტარი ტერიტორია, თუმცა როგორც საგანგებო სიტუაციების სამსახურის თანამშრომლები აცხადებენ, ჯორჯიან უოთერენ ფაუერის კუთნილი შენობა დაზიანებული არ არის. მათივე ცნობით ხანძარი უკვე ლიკვიდირებულია ნარეკვავზეც, სადაც სასადილო დაიწვა.
მიმხრიდან მარცხენა მხარეს მოდიოდა ცეცხლი. Და გამოყო მერე და აქეთ ამ მხარეს წამოედო მთლიანად და რო არა კიდე ჩვენი ეს ზოგმა შლანგები გამოუჭიმეთ წყალი ვედრებით ის თორე ჩვენ მოსახლეობასაც მოგვედებოდა. სახანძრო მოვიდა და ლოკალიზებულია. დააგვიანდათ, იმიტომ რომ სხვა ისაც იყო კიდე ახლომახლო. Ძლიერი ქარისა და მაღალი ტემპერატურის შედეგადაც ყურისტკაში ცეცხლის წრილ-წრილი კერები რჩება. Სპეციალისტთა განმარტებით ხანძრის ლიკვიდაციას რამდენიმე დღე დასჭირდება, თუმცა სოფელში მდგომარეობა შედარებით სტაბილურია. აწყურში ხანძარი 4 აგვისტოს გაჩნდა, გუშინ კი დასახლებულ პუნქტებს მიუახლოვდა. ადგილობრივების განცხადებით ადგილზე მობილიზებული სპეციალური ტექნიკა და მაშველები სამაშველო ძალები საკმარისი არ არის. 3 ვერტმფრენი, 500 მაშველი და 200 სამხედრო მუდმივ რეჟიმში მუშაობს. ზარალის შესახებ ოფიციალური ინფორმაცია ცნობილი მას შემდეგ ახდება, რაც გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების министро специальную комиссия шекнис. Московში გაწვიმდა სიცხისა და ხანძრის ნისლისგან შეწუხებულ მოსახლეობას სუნთქვის საშუალება მიეცათ. თუმცა სინოპტიკოსების პროგნოზით დედაქალაქში ცხელი ამინდი კვირის ბოლომდე შენარჩუნდება. Აირის ტემპერატურა მოსკოვში 32-დან 35 გრადუსამდე მერყეობს. ქვეყნის დასავლეთ რეგიონებში მეხანძრეები კვლავ საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. შვედეთი, დანია, დიდი ბრიტანეთი, იტალია ამ ქვეყნების მთავრობები საკუთარ მოქალაქეებს რუსეთში ჩასვლისგან თავი შეკავებას ურჩევენ. მაშველებთან ერთად გუშინ პრემიერ-მინისტრი ვლადიმერ პუტინიც მუშაობდა. რუსეთში უკვე რამდენიმე კვირა ხანძარს ებრძვიან წარია რამდენიმე სოფელი დაიღუპა 60-მდე და უსახლკარო დარჩა ათასობით ადამიანი. წინასწარი მონაცემები ტყის ხანძრისგან რუსეთისთვის მიყენებულმა ზარალმა 15 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. Რუსეთში გვალვის შედეგად ხორბლის მინდვრების 20% განადგურდა. Რუსეთის პრემიერ-მინისტრმა ვლადიმერ პუტინმა ქვეყანაში პროდუქტების ფასების ზრდის თავიდან ასაცილებლად წლის ბოლომდე რუსეთიდან ხორბლის ექსპორტის აკრძალვის ბრძანება გასცა, რაც მსოფლიოს ლუდის მწარმოებელ ინდუსტრიაზე უარყოფითად აისახება. Რუსეთში, რომელსაც მთელ მსოფლიოში ხორბლის ექსპორტში მესამე ადგილი უკავია, ძლიერი ხანძრების და გვალვის გამო ხორბლის მინდვრების 20% განადგურდა. Ჩვენმა თანამშრომლებმა ძალიან დიდი ენერგია და ძალისხმევა გამოიყენეს მოსავლის მოსაყვანად, მაგრამ ასეთი ამინდის გამო მოსავალი ძალიან ძირი გვაქვს. Როგორც წესი 40 ჰექტარის ხორბლის მოსავალი უნდა მიგვიღო, მაგრამ სულ 25 ჰექტარის მოსავალი მივიღეთ. Გვალვამ თითქმის მთლიანად გაანადგურა ხორბლის მინდვრები. გაზუძას მშვენიერი მოსავალი ჰქონდა. წელს კი ვერც სხვა სახის ბოსტნეული მოვიყვანეთ. Конечно, повлиял засуха сильно, очень сильно повлиял. Რუსეთის პრემიერ-მინისტრმა ვლადიმერ პუტინმა ქვეყანაში პროდუქტების ფასების გაზრდის თავიდან ასაცილებლად წლის ბოლომდე რუსეთიდან ხორბლის ექსპორტის აკრძალვის ბრძანება გასცა. Ჩვენ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გვინდოდა მსოფლიო ბაზარზე გასვლა და მასში ერთ-ერთი მთავარი ადგილის დაკავება. ახლა კი ჩვენს ადგილს სხვა ექსპორტერი დაიკავებს. Თუმცა ჩვენ უახლოეს მომავალში ამ პრობლემას გაუმკლავდებით და მსოფლიო ბაზარზე ჩვენს ადგილს დავიქმნებით. ახლა კი ჩვენი მთავარი მიზანი ქვეყნის შიდა მოთხოვნების აღმოფხვრა. რუსეთიდან ხორბლის ექსპორტის აკრძალვა მსოფლიოს ლუდის მწარმოებელ ინდუსტრიას დააზრალებს. დასავლური გამოცემების თანახმად, პუტინის ამ ბრძანების შემდეგ დიდ ბრიტანეთში ხორბლის ფასი 25%-ით გაიზარდა. ლუდის მწარმოებლების ბრიტანული ასოციაციის ბოლო პროგნოზით 2010 წელი ლუდის მოყვარულთათვის ძალიან ძვირი იქნება. ევროპელი ანალიტიკოსები ამის მთავარ ფაქტორად რუსეთიდან ექსპორტის შეწყვეტასა და სამხრეთ ევროპაში ხორბლის მწირ მოსავალს თვლიან.